ცნობილი ინგლისური ყველი ჩედარი ქართველმა ფერმერებმა წელს კახეთში, სოფელ ტიბაანში, ამერიკელი ოსტატების დახმარებით დაამზადეს. საჭირო ტექნოლოგიური საშუალებების სიმცირის მიუხედავად, ქართველმა მეწარმეებმა ყველის დამზადება არსებული რესურსებით შეძლეს. ახალი მექანიზმების დაუფლება და განსხვავებულ მასალასთან შეგუება საკმაოდ რთულია, რადგან ამერიკისგან განსხვავებით ბევრ მასალაზე არ მიგვიწვდება ხელი, მაგრამ ვცდილობთ გარემოსთან ადაპტაცია შევძლოთ. ჩემი საქმეა ამერიკაში ახალი ყველის პროდუქციის წარმოება და მისი ხარისხის კონტროლი. სწორედ ამ ცოდნის გადაცემა გვსურს ქართველი კოლეგებისთვის. მეორე მხრივ, მე თავადაც ბევრი გავიგე იმ ადამიანებისგან, ვინც ქართულ ტრადიციულ ყველს ამზადებს. თაობიდან თაობას გადაეცემა ეს ცოდნა. ჩვენი ტექნიკა გვაქვს დამზადების, მათ თავისი, და ამიტომ ერთმანეთისთვის ცოდნის გაზიარება ძალიან სასარგებლო იყო. მეწარმე ჯემალ ხატიაშვილი ამბობს, რომ ყოველთვის აინტერესებდა ყველის დამზადების სხვადასხვა ტექნოლოგია და მისი მიზანი ქართული პროდუქციის ხარისხის დახვეწა. უცხოელი ექსპერტების ვიზიტი, მათი ცოდნის გამოცდილება, გაზიარება ყოველთვის მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ მათგან ვსწავლობთ, მათგან ვიღებთ რეკომენდაციებს, რჩევებს, რათა გავაუმჯობესოთ უკვე საკუთარი წარმოება და გავზარდოთ ქართული პროდუქციის ხარისხი. კახეთის შემდეგ სწავლება ქვემო ქართლში ჩატარდება, სადაც მონაწილეები მოცარელასა და პროვოლონის დაამზადებენ. აღნიშნული მასტერკლასი დაიწყეთ დღეს. რეალურად ამ სერიაში, ამ სეზონზე ჩვენ განსაზღვრული გვაქვს 4 ჯგუფის გადამზადება. თითოეული ჯგუფი არის ორდღიანი. პირველი დღე არის თეორიული ნაწილი, მეორე დღეს პრაქტიკულად ვამზადებთ ყველს. ტრენინგები ჩატარდება სხვადასხვა რეგიონში, რომ ყველა მასიურად მთელი საქართველოს მასშტაბით პროცესორები იყოს მოცული და მათთვის იყოს ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია. ტიბაანში ჩვენ ვამზადებთ გაუდას და ჩედარს, როგორც უკვე აღნიშნეთ. მომდევნო ტრენინგი გვექნება ასევე ქვემო ქართლში, სადაც მოცარელასა და პროვოლონეს დავამზადებთ. მესამე ჯგუფი გვაქვს დაგეგმილი იმერეთში. მასტერკლასი რამდენიმე დღე გაგრძელდება. დასწრება და უგემრიელი სიყვარულის გასინჯვა კი ყველას შეუძლია.